მართლობის გაზრდა ასოცირების ხელშეკრულების პროცესში ფარგლებში მარიამ ბოლქვაძე ისაუბრებს სავალდებულო ტექნატვალიერების შესახებ. და მარიამი ჩვენთან სტუმრად არის სტუდიაში. მნიშვნელოვან საკითხზე ვსაუბრობ ტექნატვალიერება ჩვენ ამის შესახებ არაერთხელ გვისაუბრია გადაცემაში და ზოგადად საზოგადოების ინტერესის სფეროშიც მოექცა და თუნდაც სოციალურ ქსელშიც საკმაოდ დიდი გამოხმაურება მოხვა. კი, რა დიდია ივანე საუბარი იმის შესახებ რომ ეკოლოგიას ვაბინძურებთ და ასე შემდეგ, საუბრობთ ყველაზე აქტუალური თემაა საქართველოსი დღეს მანქანების სიმრავლე და მათი ტექნატვალიერება. დღეს ჩვენ შევეცდებით, რომ მნიშვნელოვანი დეტალები უთხრათ მძღოლებს, ბუნებრივია ამ თემას ვერ ამოვწუროთ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი წვრილი დეტალი არის გასათვალისწინებელი, ავტომობილის მფლობელებმა რაც უნდა გაითვალისწინონ, ამიტომ ძალიან მნიშვნელოვან და მთავარ დეტალებს ვეტყვით ვიზუალური განსხვავდება თუ არა შემოწმების კრიტერიუმები მაგალითად ავტომობილების კატეგორიების მიხედვით, ალბათ უკვე დავიწყოთ კონკრეტულად დეტალებზე, რომ ეს ძღოლებს ალბათ ძალიან აინტერესებს. სანამ ეს კონკრეტულად დეტალებზე გადავიდოდე, ჩვენ მოგიმზადეთ ვიდეო, რომელსაც იხილავს მაყურებელი და ჩვენ შევეცადეთ, რომ მთლიანად და სრული სურათი გვეღწერა ამ ვიდეოში თუ რა გზას გაივლის ავტომობილის შემოწმებაზე მისული ავტომობილი, თუმცა მანამდე უნდა ვთქვა, რომ ასოცირების შეთანხმებით ნაკესრი ვალდებულება არის სავალდებულო ტექნიკური დათვალიერება და ძალიან სამწუხაროა, რომ ოლოწრების განმავლობაში ჩვენს ხელისუფლებას მანდამაინც არ მოუნდომებია რომ ეს დათვალიერება მანამდე გაეკეთებინა ასოცირების შეთანხმების დადების შემდეგ დავიწყეთ ეს პროცესი და ძალიან კარგი პროცესი არის ჩვენ ნახავთ მოგვენებთ მოქალაქეების პოზიციასაც რას ფიქრობენ ისინი და ყველა მარი მოქალაქეთა ჩართულობის გაზრდა და ასოცირების ხელშეკრულების პროცესში მოდი ماشي ნახოთ დაანონსებული ვიდეო და შემდეგ გადავიდეთ ნახოთ ახლა ინსტრუქცია რა გზას გაივლის ავტომობილი რომელიც შევა შემოწმებაზე. ამ ეტაპზე გადის სამი კატეგორიის ავტომობილი, ანუ ეს არის სატვირთო ავტომობილები, სახელმწიფო სტრუქტურების ავტომობილები და იურიდიული პირების ავტომობილები გადის ამ ეტაპზე ტექნიკურ დათვალიერებას. ჩვენი ცენტრი არის აღჭურვილი მხოლოდ შემოწმების დანადგარებით, ანუ სხვა манипуляциებს ავტომობილთან ჩვენ არ ხატარებთ, ჩვენ ვატარებთ მხოლოდ და მხოლოდ ტექნიკურ დათვალიერებას. პირველი ეტაპი არის შემოწმების ვიზუალური მხარე. ფარები აუცილებლად უნდა იყოს მთელი, არ უნდა იყოს დაზიანებული. სიმსივნებიც, ავარიულიც, ხედველობის არეალი არ უნდა იყოს დაზიანებული. ყველა შუშა უნდა იყოს აუცილებლად მთელი. შემდეგ გადავდივართ გამონაბოლქვის შემოწმების პროცედურაზე. ანუ ძირითადი პრობლემა აქვს გამონაბოლქვი, რა. ნორმა არის დასაშვები ნორმა. CO გამოსწორება შესაძლებელია, სათადარიგო ნაწილებს შეუსვით. 30 დღიანი ვადა ეძლევათ, 30 კალენდარული დღის განმავლობაში უნდა გააკეთონ ავტომობილი, გამოასწორონ ხარვეზი და მოვიდნენ თავიდან გავილიან უფასოდ. გამონაბოლქვის შემოწმების პროცედურას რო დავასრულეთ, შემდეგ გადავდივართ სამოხრუჭე სისტემის შემოწმებაზე. ტენზე შეყავს ავტომობილი და ამწეთ სამოხრუჭე სისტემა. დრავი შემოწმება ეს უკვე ტენზე ხდება, ქვემოდან არ უნდა კონდეს არანაირ გამონაჟონი, ქვევით ყველაფერი უნდა იყოს სრულ წესრიგში, ანუ სავალი ნაწილები, გადაცემის კოლოფი იქნება თუ ძრავი იქნება ქვემოდან, ყველაფერი უნდა იყოს იდეალურად სუფთა, არ უნდა ჟონავდეს ზეთი. ჩვენ რა მონაცემსაც აგვღებულობთ, ეს იგზავნება მთავარ ბაზაში, ანუ იქიდან მოგდის პასუხი. ფიზიკურად ჩვენ დადებით პასუხი იქნება თუ უარყოფით ჩვენზე არაა დამოკიდებული. თუ არის ავტომობილი ისეთ დაზიანებით, რომ შეიძლება გამოსწორება, შენ საბუთი ამოდის ავტომატურად, გაუმართავი ავტომობილი რა, ანუ იმას აქვს უფლება გადაადგილდეს 24 დღის განმავლობაში და გამოასწოროს თავისი ხარვეზი. თუ ძალიან ისეთ სავალალო მდგომარეობაში ავტომობილი, ანუ იქ საბუთი ეწერება, რომ გადაადგილება შეუძლებელია ამ ავტომობილის, ანუ ევაკუატორის საშუალებით გადადის საჯარიმოზე. ჩვენ რაც შევამოწმეთ ჩვენ ცენტრში 90%-ამდე არის დამაკმაყოფილებელი მონაცემები. ეს 10%-ის უკვე ავტომობილების სიძველის გამო ვარი ეთქვა დათვალიერებაზე, ანუ ვერ გაიარეს. მნიშვნელოვანია, რომ ავტომობილები იყოს გამართული, რომ ეს ყველაფერი ეს გამონაბოლქვი და ჯანგი ეს ყველაფერი მოქმედებს ეკოლოგიაზე. ანუ რამდენად გამართული იქნება მანქანა ქვეყნისთვის უკეთესია და ჩვენი ქვეყნის ეკოლოგიისთვის, რა თქმა უნდა.
ნახეთ მოკლე ინსტრუქცია თუ როგორ შეიძლება ეს ავტომობილი იყოს იდეალური მდგომარეობაში, პრინციპში არანაირი პრობლემა მას არ აქვს. მედონოცაც ძალიან ბევრი ავტომობილი გავილის ბავშვის ტიპის დეგდათვალიერებას და აღარ იქნება ეს პრობლემა, რომელიც საქართველოში ისე აქტუალურია. აი ეს კითხვის ნიშნის ქვეშ რჩება ჯერ კიდევ გავილის თუ არა ყველა ავტომობილი დეგდათვალიერებას, როგორც ამ შემთხვევაში ჩვენმა რესპონდენტმა აღნიშნა, ჯერჯერობით მხოლოდ რამდენიმე კატეგორიის ავტომობილმა გაიარა ტექნიკური დათვალიერება, თქვენ როგორც იცით 2018 წლიდან დაიწყო ტექდათვალიერება და ეს მაყურებელს მარტივად რო უთხრათ და არ დავაბნიოთ კატეგორიებად დაეტაპება ეს. ხო, ეს არის საინტერესო, რომელი იწება თავიდან და ასე. პირველ ეტაპზე 2018 წლის იანვრიდან ტექნიკური დათვალიერება გაიარა იმ ავტომობილებმა, რომელთა სავარძლების რაოდენობა 8-ზე მეტი იყო და ასევე ძრავის მოცულობაც იყო 3.5-ზე მეტი, ანუ ძლავ მანქანებზე არის საუბარი, დასრულდა უკვე ამ ავტომობილების ტექდათვალიერება. შემდეგ მეორე ეტაპი იყო 2018 წლის ივლისიდან, რომელიც ახლაც გრძელდება, 1 ოქტომბრამდე გაგრძელდება და ამ კატეგორიაში შედის ის ავტომობილები, რომლის მფლობელები არიან იურიდიული პირები და სახელმწიფო უწყებები. მათ შორის არის ბათუმის ავტოტრანსპორტი და საქალაქო ავტოტრანსპორტი, ალბათ საინტერესო იქნება. შენ იყავი, როგორც ვიცი, დღეს ბათუმის ავტოტრანსპორტში ზოგადად რა მდგომარეობა აქვს ბათუმში, ვიცი, ძალიან ხშირად ხედავ ვიდეო და გამონაბოლქვი, არაჩვეულებული. ძალიან ხშირად რაღაც მიზეზებსაც კი ამოსახელებენ ძღოლები სხვადასხვა, მაგრამ აი რა მდგომარეობაში შენ თვალით ნახე ეს ყველაფერი? ჩვენ გვინახავს საქალაქო ავტოტრანსპორტი, რომელიც ტოვებს ძალიან დიდ და გრძელ კვალს ტოვებს. რის გამო ხდება ეს? არის თუ არა დამაზიანებელი ეკოლოგისთვის, საფრთხის შემცველი და ასე შემდეგ? ბუნებრივია წავდით ავტოტრანსპორტში და ნახეთ იქ რა სიტუაცია. ისიც უნდა აღინიშნოს, რომ ავტოტრანსპორტმა ავტოპარკი განაახლა ბოლო პერიოდის განმავლობაში და რამდენიმე ახალი ავტობუსი დაემატა. ეს ავტობუსები ამ ეტაპზე არ საჭიროებენ ტექნიკურ დათვალიერებას, თუმცა ავტოტრანსპორტის მფლობელობაში ასე მეტი კიდევ სხვა ავტობუსია, რომელიც არც მალავენ ავტოტრანსპორტში, რომ არის მოძველებული საკმაოდ და შემოწმების შედეგად რამდენიმე მათგანის არა მხოლოდ შეკეთებაზე გაგზავნა, ჩამოწერაც გახდა საჭირო. მათ შორის პასუხი აქვთ და არგუმენტი სხვათა შორის იმ კვამზეც, რომელსაც ბათუმის ყვითელი ავტობუსები ტოვებენ ქუჩაში. მოდი ჩვენ მურმან ხალვაშის კომენტარი მოусმინოთ, რომელიც ტექნიკური სერვისის ხელმძღვანელი არის ბათუმის ავტოტრანსპორტში. ნახოთ რა სამბობენ ბათუმის კომენტარი და შემდეგ გავაგზავნოთ საუბარი. ჩვენი ავტობუსები თითქმის ყოველდღე გადიან შიგა ტექნიკურ დათვალიერებას, ამიტომ დღეისათვის ჩვენი ავტობუსები არის უსაფრთხო გადაადგილების საშუალება მგზავრებისათვის. ყოველ 6 თვეში უწევთ ტექნიკური დათვალიერების გავლა და ეს ჩვენ ალბათ რაღაც 15-20 დღის განმავლობაში ყველა ავტობუსს გავატარებთ ტექნიკურ დათვალიერებას. დღეისათვის საწარმოში ირიცხება 157 ავტობუსი, აქედან 15 ავტობუსი არის ახალი ავტობუსი, რომელიც ახლა ხან იქნა შემოყვანილი, ატამანის ტიპის ავტობუსი, რომელსაც 1 წლის განმავლობაში არ ჭირდება ტექნიკური დათვალიერება. 140 ავტობუსიდან სადღაც 120-მდე ავტობუსმა გაიარა ტექნიკური დათვალიერება. იქნება 20 ავტობუსი, რომელსაც მოუწევს ხელი მეორედ გავლა 1 წლის განმავლობაში. ძირითადად სამომხრეო სისტემის ირგვლივ არის დაგლოვანებები. ეკოლოგიურ საფრთხეს რამდენად ქნიან ისინი და აი ამ კუთხით თუ ჩამოიწერა რომელიმე ავტობუსი? დღეისათვის საწარმოში ყავს მოძველებული პარკი, არის 14 წლის და 10 წელზე გადაცლებული ავტობუსები, რომელთაგან ბევრი მოითხოვს ესე იგი ჩამოწერას. ეკოლოგიურ საფრთხეს ეს ავტობუსი არ ქნიან, ავტობუსები არ ქნიან, როგორც მორალურად მოძველებული ავტობუსებია და ამის გამო ექონდებიან ჩამოწერას. როგორც ეკოლოგიურად ავტობუსები მუშაობენ გამართულად, არ აქვს გამონაბოლქვი. გამონაბოლქვი აქვს ზოგიერთ შემთხვევაში, როდესაც მძღოლი არ უცვლის სიჩქარეს. იქ არის სხვადასხვა ნიუანსები. ტარდებოდა საგზაო გლობალურად საგზაო უსაფრთხოების კვირეული. მაშინ დავიწყეთ და თავიდან გვაგონა რომ დაახლოებით 500 ტრეილერის მსხვილს ჩაუტარებდით და საბოლოო ჯამში გამოვიდა რომ დღეს მდგომარეობით 3000-ზე მეტ ადამიანს აქვს გავლილი ეს ტრენინგი. ზოგადად ტრენინგი ემსახურება ცნობიერების ამაღლებას, მსხვილის პასუხისმგებლობის გაზრდას და უშუალოდ თავის საქმიანობის მიმართ და ეს რა თქმა უნდა მოიცავს ტექნდათვალიერებას, ეს ტექნიკურ მდგომარეობას, თავისი ტექნიკის განათლებას და უპირველეს რიგში რა თქმა უნდა დამოკიდებულებას საქმის მიმართ. რომელსაც ვთვლობთ, რომ ეს სწორედ აი ამ მიდგომით ხელი შევუწყოთ.
თქვენ ახლა მოისმინეთ ნინო გოგუაძის კომენტარი, რომელიც არის ფოთის ნავსადგურის ტრენინგ მენეჯერი. ფოთის ნავსადგურის ინიციატივა არის სწორედ, რომ არა მხოლოდ საქალაქო ტრანსპორტის, არამედ ტრაილერების მსხვერპლებსაც გადამზადება გაუკეთონ, თუ როგორ უნდა ყავდეთ უსაფრთხოდ თავი ეშენებული და გამართული, და მათ შორის იყვნენ ბათუმის საქალაქო ავტოტრანსპორტის, ანუ ავტობუსების მსხვერპლები, რომლებმაც ასევე მოისმინეს ნინოს მიერ მომზადებული პრეზენტაცია. დაახლოებით ერთი წლის უკან, როდესაც იყო საუბარი ტექნიკური დათვალიერების შესახებ, ბევრმა გამოთქვა ის პრეტენზია მოქალაქეებმაც, რომ შეიძლება ერთბაშად გაჩნდეს ვალდებულება, თუმცა სერვის ცენტრების რაოდენობა არ იყოს საკმარისი, ამ შემთხვევაში დაზარალდეს თვითონ მოქალაქე. აი ამ კუთხით რა ვითარება გვაქვს? არის სერვის ცენტრები საკმარისი, რომ მაქსიმალურად თვითონ მოქალაქის, თქვათ, ამ შემთხვევაში დაკმაყოფილება და შესაბამისი მომსახურების გაწევა შეძლოს? შესაძლოა მსგავსი სიტუაცია იყოს, მაგრამ მაინც სავარაუდოა, რომ ეს არ მოხდება, იმიტომ რომ საკმარისი რაოდენობით არის სერვის ცენტრები საქართველოში. უკვე 88 სერვის ცენტრია და მათ შორის 8 სერვის ცენტრი არის ბათუმში განთავსებული სხვადასხვა ტერიტორიაზე, სრულად აღჭურვილი. ჩვენ ერთ-ერთი მათგანი ვნახეთ ახლა. აქ მხოლოდ ტექნიკურ დათვალიერებაზე მიდიან ავტომობილები და ისინი სხვა მომსახურებას ატარებენ. სამას ყველას ერთდროულად არ უწევს, სხვადასხვა კატეგორიებად არის, როგორც უკვე თავში ახსენე. სავარაუდოდ დაახლოებით 10-15 წუთი არის საჭირო ერთი ავტომობილის სრულად შემოწმებისთვის, ამიტომ მე მგონია, რომ ვადებზე არ იქნება პრობლემა, იმიტომ რომ თან კატეგორიების მიხედვით, ჩვენ თქვით, რომ კატეგორიების მიხედვით დაიყო ავტომობილები, არის საკმაოდ ვადა იმისთვის, რომ ამ საქართველოს ტერიტორიაზე განთავსებულ სხვადასხვა სერვის ცენტრებში. და ეს ყველაზე მნიშვნელოვანი ალბათ ამ კუთხით არის თანხებთან დაკავშირებული, ვიცით, ღირს სხვადასხვა კატეგორიის ავტომობილების სხვადასხვა ფასი. საინტერესოა, რა არის ამის ღირებულება, რომ ავტომობილის სრულად გაატაროთ ინსპექტირება და ასევე გვახსოვს ალბათ ყველას ჩვენს მაყურებელს, ვინც ალბათ 90-იან წლებში დაიბადა და ცხოვრობდა, რომ იყო პერიოდი, როდესაც საქართველოში ტექ ინსპექტირება, როგორც ასეთი უბრალოდ სახელწოდება იყო და იყო კორუფციის წყარო, შესაბამისად შეიძლება თუ არა ის გახდეს მსგავსი ტიპის ტექ დათვალიერება, ისევ საქართველოში კორუფციის წყარო და ფულის კეთების მარტივი საშუალება, ძალიან მარტივი საშუალება, სადაც ვიღაც კეთის ინდუსტრია ადამიანის ნებაზია და დამოკიდებული ამდენად კარგად შეასრულებს ამ საქმეს. მე ამაზე 100%-იან გარანტიას ვერ მოგცემთ, რომ არ იქნება. მაგრამ თუ არა იმე ბერკეტები, რაც ჩვენაც ნახეთ და ჩვენი რესპონდენტი საუბრობდა კიდეც ინტერვიუს დროს, რომ ფაქტობრივად არის გამორიცხული აქ რაიმე ჩარევა, რაღაცა სუბიექტური გადაწყვეტილებების მიღება, იმიტომ რომ ტექნიკური დათვალიერების პროცესში ფოთა დასურათებაც და ის ინფორმაციაც, რომელსაც იღებენ ინსპექტორები ავტომობილის დათვალიერების პროცესში, ავტომატურად შეყვანა ხდება კომპიუტერში და ცენტრალურ ბაზაში გადაგზავნა. ამიტომ გადაწყვეტილებას ვარ გათუ არა ეს ავტომობილი, რომ მოძრაობდეს და გადაადგილდებოდეს ქუჩაში, არ იღებენ კონკრეტული ინსპექტორები გადაწყვეტილება, ანუ პასუხი მოდის ცენტრალურად, ცენტრალიზებულად, ანუ ვარ გათუ არა ეს ავტომობილი. ანუ ერთი ადამიანის გადასაწყვეტი ეს ყოველდღე უშუალოდ. ჩვენ ერთი შეხედვით ასე ჩანდა, რომ შეუძლებელია თითქმის აქ რაიმის გაყალბება ან რაღაც ჩარევა და როგორც ეჭვი არის რაღაც კორუფციის წყარო. აძლევს ადამიანს რომ ფიქრობს. საერთაშორის ჩვენ მოქალაქეებთანაც ჰქონდა ეგეთ შემთხვევა, რომ მოქალაქეებსაც არა აქვთ ცოტა თინდობა, რომ აი ეს შეიძლება შენ მოქალაქეები ახსენე და აი ამ შემთხვევაში საინტერესოა, მათ რა მოლოდინი აქვთ? გავიგეთ, რომ ერთი მხრივ მნიშვნელოვანია ეკოლოგიის თვალსაზრისით, ჩვენი სახელმწიფოს თვალსაზრისითაც, ევროკავშირის ვალდებულებაც გვაქვს აღებული შევახსენებ მაყურებელს, რომ აი ამ პროექტის ფარგლებში ვსაუბრობთ. მოქალაქეების აზრით საინტერესოა, რას ფიქრობენ ისინი ამ ფაქტთან დაკავშირებით? მოქალაქეებს აქვთ არაერთგვაროვანი დამოკიდებულება ტექ დათვალიერებასთან დაკავშირებით. ზოგიერთები ფიქრობენ, რომ ეს პროცესი იქნება რთული საკმაოდ, იმიტომ რომ საქართველოში ძირითადად მეორადი ავტომობილები შემოყავთ და საკმაოდ ძველი ავტომობილები არის, რომელიც მოძრაობს ქალაქში. ასევე გადასახადებზე მკითხე და არ გიპასუხეთ, გადასახადები საკმაოდ დიდია, ანუ მსუბუქ ავტომობილებზე 60 ლარია გადასახდელი, ხოლო მაღალგაბარიტიან ავტომობილებზე 100 ლარი. ესეც არის მცირე ცალკე. დაკვირვებული ვიქნები, რამდენ ხანში ერთხელ უნდა მოხდეს ავტომობილის ტექ დათვალიერების შემოწმება, თუ არის ესეც განსაზღვრული? ეს დამოკიდებული არის იმის ასაკზე, დამოკიდებული არის რომელი წელს არის გამოშვებული, რომელი ვისაც ასე შემდეგ. კი, და ასევე არსებობს ხელი ხაზი, სადაც შეიძლება, შესაძლებელი არის, რომ დაარეკოს ავტომობილის მფლობელმა და კონკრეტულად გაარკვიოს ეს წვრილი დეტალები, თუ როგორ
გაიაროს. გამოკითხულები ვნახოთ, რას ფიქრობენ ადამიანები ამ სავალდებულო ტექსტთა თვალიერებაზე, ვისთვის იქნება რთული, ვინ მიესალმება. ნახოთ ვიდეო და გავგზელებთ საუბარს. Онда იყოს მაყუჩი ნორმალურ მდგომარეობაში და სავალი ნაწილი და პაგრიშკე მეტი რა მანქანას რა ჭირდება. თქვენი მანქანა დააკმაყოფილებს კრიტერიუმებს თქვენ. რა თქმა უნდა დავა მაღაზიაში ნახოთ იმაგ და იმითო. ჩემ ნაცნობებმა ვინც გააკეთეს უკვე ყოველგვარი შეღავათის გარეშე. ჩემი 5 ნაცნობიდან 4-ს დაუბრუნეს უკან მიცეს ერთიანება და გამოსასწრებდა. მე მიწევს 1 ოქტომბრიდან ჩემ მანქანაზე და საკუთარ თავზე გამოვცდი, როცა მივალიგნა. შენ ვერ შედიხარ შედა, შენ კარებდალი მიხავს მანქანა და დაელოდე მეორე კარების ბოლოში რომ და იქ ექნება ჩამონაცვალი. აკმაყოფილებ თუ არ აკმაყოფილებ? 6 მოთხოვნაა ძირითადად. მე მგონი არ დავიჩაგრებ. მე ფიქრობთ წინა დადგმულნა ბიჭი. მე მგონი რომ ბევრი ვერ დააკმაყოფილებს, იმიტომ რომ ხედავ რომ მეორადი მანქანების ძალიან დიდი რაოდენობა არის. კარგადაც წაადგება კიდე ქვეყანას. ჯერტი გარემო გასუფთავდება. თვითონ ასეთი ასეთი რაოდენობა მანქანების აღარ ივლის და ის ტყვიის შემცველობა ჰაერში თუ რას კი აზიანებს ადამიანის ორგანიზმს ისიც აღარ იქნება. მისის გასასწრებელია აუცილებლად რომ აი მძღოლებს უნდა შეხედონ რა ვიცი როგორ დააკორექტებენ ამას მაგრამ ბევრი მართლა გაჭირვებული მის ოჯახებს არჩენს. ისე მისასალმებელია უნდა იყოს მანქანა უფრო გამართული მანქანა იქნება თვითონ. ძალიან აუცილებელია იმიტომ ძალიან ბევრი გამომარდა მანქანა მოძრაობს ქალაქში და ნახავს რომ საჭე არ უარგა ხრუჭები არ უარგა და ხდება დავარეულს. ეს რა თქმა უნდა გამონაბოლქვი ხო უგეძრება რომ იყვები ზოგიერთ მანქანას უკვე გზას ვერ ხედავ ისეთი გამონაბოლქვი აქვს და მგონის აუცილებელი საქმე. როგორი მანქანები დადის თქვენი დაკვირვებით ქუჩაში? არ ჩანს. რომ ფუტავს ყველაფერი და ისრება ბუნება საწვავი და ხარესხიანი უნდა იყოს რომ არ დაბოლოს საერთოდ. ჩემი აზრით ჩემი მანქანა გაივლის. ჯამთელობა უპირველეს ყოვლისა ჩემი აზრით პირველია და შემდეგ კარგია რომ ქალაქში იქნება სისუფთავე და ცუდის აუტანელი სუნი არ იქნება. მანქანების ყველაზე მნიშვნელოვანი პრობლემა რა არის ამ შემთხვევაში? გამონაბოლქვი. რა თქმა უნდა გამონაბოლქვი. პირველ შემთხვევაში გამონაბოლქვი და მეორე მოწესრიგებული ის რომ მიყვები მანქანა ზოგს, შუქი არუნთებს ზოგს, რაღაც სხვა რაღაცები და ალბათ ესეც მნიშვნელოვანია. ამერიკაში ვცხოვრობ, ეს საკითხი ჩვენთვისაც მნიშვნელოვანია, როგორც ინდუსტრიული ქვეყნისთვის. ჩვენ გვაქვს უამრავი ინიციატივა მწვანე ქალაქები, სუფთა ჰაერი, ყავს ჰიბრიდული ავტომობილები, თუმცა ამერიკა ჯერ მაინც არ არის იმ დონეზე, როგორც ჩვენ გსურს. კომპანიები კვლავ აწარმოებენ ისეთ მანქანებს, რომელიც ეკოლოგიას აზიანებს. ნებისმიერი გაუმართავი ავტომანქანა საფრთხეს უქმნის თითოეული ადამიანის ჯანმრთელობას. აუცილებელია ტექსტთა თვალიერება გაიაროს ყველა მანქანამ და მძღოლებმაც ხოთაშვილის. ყველა ჯართი შემოდის ახლა, ხო იცით? ძალიან მნიშვნელოვანია თავიდან ბოლომდე ეს პროცესი. მარტო ეკოლოგიაზე აქ არ არის საუბარი, აქ არის მანქანის ტექნიკურად გამართული, როცა არის ნაკლები საფრთხე არის ქვეითებისთვის და ნუ ავტოსაგზავო შემთხვევების თავისთავად ნაკლები იქნება, როდესაც მუხრუჭები წყობში გაგდა ასე შემდეგ. რაც შეეხება გამონაბოლქვს, ყველაზე დიდი პრობლემა ამ კუთხით დგას. მარტო იმაზე რომ იმუშაოს გამონაბოლქვზე, აი რაც დადის ქალაქში 100-დან 80% ვერ გაივლის. და ძირითადად აი ეს პრობლემა აქვს საზოგადოებრივ ტრანსპორტს. არის პრობლემა ნამდვილად ძირითადად ხშირად ვხედავ რომ მანქანებს აქვს შავი გამონაბოლქვი, გაუმართავია აშკარად და აუცილებელია რომ შემოწმდეს და ამაზე ყურადღება გაამახვილოს მთავრობამ. ნახეთ ვიდეოში რომ ძირითადად ეკოლოგიურ პრობლემებზე არის და უსაფრთხოებაზე აქცენტის გაკეთება და ალბათ ასოცირების შეთანხმებით რომ დაგვეკის რავალდებულობა ტექნიკური და თვალიერების ძირითადი მიზანიც ეს იყო რომ ეკოლოგია არის მნიშვნელოვანი ფაქტორი. გუშინაც საუბრობთ ნარჩენების მართვაზე და შეიძლება ვალდებულება გვაქვს აღებული ასოცირების თემა. გამოკითხული ადამიანების უმრავლესობამ ძირითადი აქცენტი გააკეთა ეკოლოგიაზე რომ მნიშვნელოვანია. საგანგაშო სტატისტიკა არის ზოგადად საქართველოში ჰაერის დაბინძურების და ტყვიის შემცველობის პრობლემა მე ყველაფერი მაგათ ყველა მოქალაქის არის. და ჩვენ ახლა მარი გიგა უნდა შემოგვიერთდეს სტუმარი დავით მესხიშვილი ტრანსპორტისა და გზების ასოციაციის თავმჯდომარე რომელთან ერთად უფრო ღრმად ვისაუბრებთ ამ საკითხთან დაკავშირებით. კი როგორც იცით დავით უკვე ხაზე ყავს. ხაზე ყავს. საღამოშვიდობისა ბატონო დავით ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. საღამოშვიდობისა მადლობა მოწვევისთვის. პირველ რიგში მე მინდა დავიწყებით რომ ვეცდები თქვენ ასე ვთქვათ სიხარულს
იმასთან დაკავშირებით, რომ საზოგადოება ის აზრი ასე თქვა გამოიკვეთა უკვე და შეგვიძლია ვთქვათ, რომ საზოგადოების აბსოლუტური უმრავლესობა ერთგვაზრებაზია, მათ შორის ისინიც, ვინც ავტოფლობელები არიან. ადრე იყო პირიქით, რამდენიმე წლის წინ ყველა ამას ისე უყურებდა, როგორც უარყოფით მოვლენას და პერსპექტივას, მაგრამ ვფიქრობ, რომ მათ შორის ავტოფლობელებიც უკვე ამაზე დგანა. ოფიციალურად ვისაუბრეთ ის, რომ იყო წლები საქართველოში, სადაც ამ ყველაფერს ჰქონდა კორუფციის სახე საქართველოში, შესაბამისად ეს ნეგატივი ალბათ მოსახლეობაში ამით იყო განპირობებული, მაგრამ ეხლა როგორც მარიამმა ჩვენ გვითხრა სტუდიაში, შემა ჟურნალისტმა, რომელიც ამ თემაზე იმუშავა, ამის რისკი არის მინიმუმამდე დაყვანილი, მაგრამ პირველ კითხვას დაგიწყოთ, ამიტომ არის საქართველო მზად აი ამ გამოწვევის მიმართ, ამიტომ იყო საქართველო, ამიტომ შეძლებს, ვიცით რომ ეტაპობრივად ხდება ამ ყველაფრის განხორციელება, მაგრამ ამიტომ იყო ჩვენი ქვეყანა ამისთვის ზუსტად ჯერ. ხო, ეტაპებით სინამდვილეში წინა წლებში არსებობდა ტექ დათვალიერება და რა ინსპექტირება, ეს კიდე ორი სხვადასხვა რამ არის. ამ ინსპექტირება უფრო დეტალურ შემოწმებას გულისხმობს და მე თვითონაც პირადად ტექ დათვალიერების საბუთი მაშინ აღებული მაქვს, ისე რომ ავტომობილი არ მიმიყვანია. კორუფციაც არის და კორუფციაც, ხო? მთავარი იყო რომ ფული გადაგეხადა. ამას ხაზს იმიტომ უკეთებ, რომ სინამდვილეში საქართველო პირველად იწყებს ამ პროცესს და ის სინამდვილეში არც არასდროს ყოფილა როგორ ყოფილი. მე სამწუხარო ასე ვთქვათ, განწყობა მაქვს იმასთან დაკავშირებით, რომ ისიც პირველ იანვრიდან სატურისტო ავტომობილე და მიკროავტობუსებისთვის და ავტობუსებისთვის მათვისაც გადაყავდა 8-ზე მეტი მგზავრი იყო სავალდებულო. სინამდვილეში მათთვის მაგრამ ამედეთის ფარგლებში ახალი ტალღა შეკრა, რომ აი ყველა ხა გაივრის, გასრულდება, ყველაფერი კარგად იქნება. სამწუხარო ის არის, რომ ჩვენც, რომლებიც ხარდამჭერები ვართ ეს პროცესის, ამ მონაცემებით ახლა რაც გიფრთ, პირველი ეტაპი პრაქტიკული ტექნიკური ინსტიტუტების ჩავარდნილია პრაქტიკულად, იმიტომ რომ ცეკვალ ხედავთ ამ ინსტიტუტების შემდეგ ავტომობილებს, სატრანსპორტო საშუალებებს, რომლებიც გაიარეს ინსპექტირება და კლავად ველავენ. ანუ თქვენ ამბობთ, რომ ის ეტაპი რაც დაიწყო უკვე კრახით დასრულდა, შესაბამისად ანუ ამის გაგრძელების პოზიტიური ხედვა თუ გაქვთ, ამიტომ შეიძლება თქვენ ამბობთ, რომ ჩავარდა პირველი ეტაპი, რომელიც ხო, რაც დაიწყო, მიდის არასწორად, ახლა ჩვენ თვალწინ მიდის, ხო, ეს არასწორად, იმიტომ რომ ხედავთ არაერთ ავტომობილს, რომელსაც გაიარა ინსპექტირება, მაგრამ კვლავ იგივე შედეგი გვაქვს, ინსპექტირებას რატო უჭერთ, ხო, ხარს უჭერთ, იმიტომ რომ გაჯასაღდეს გარემო და ამ გარემოს გაჯასაღების ჯერ არაფერი არ დატყობია, ანუ ასეთ დადებითი. დიახ, ბატონო დავით, დიახ, აი თქვენ სწორედ ბრძანდები ტრანსპორტისა და გზების ასოციაციის თავმჯდომარე და ტრანსპორტთან როცა გვაქვს საქმე, ჩვენ შეიძლება მივიღოთ ესეთი ავტომობილები, თქვენ როგორ ბრძანეთ, გაიარეს ეს ტექტაქტვალირება, თუმცა ავტომობილები მაინც ბოლავენ. შესაძლებელია ეს ავტომობილები, ნუ არ შეესაბამებოდეს სტანდარტს, აი ამ შემთხვევაში თუ აქვს სახელმწიფოს რაიმე გეგმა სტრატეგია, სად შეიძლება, თქო, უხვა დარჩენილი ავტომობილები წაიყვანოს ან თუნდაც გადამუშავებისთვის, ან თქო, სხვა ტიპის ან ქვეყნიდან გაყვანა, ან ასე შემდეგ, აი ზოგადად ისი ძალიან ბევრია ისეთი. უბრალოდ ისე პარკინგის ადგილებზე დარჩება და რაღაცას გადააფარებენ, თუ რაღაც სხვა გზა არსებობს. ჩვენ მეგობრებო, პირველი პრობლემა ახლა რაც გვაქვს, არის კანონის აღსრულება. ანუ ვინმე თუ არ მივა იქ გასავლელად, ხო, ყველაფერი ისევ საპატრულო პოლიციას ასე ამდექით და დავავალეთ დაწყებული თამბაქოს კონტროლიდან, რა ვიცი, რითი აღარ გაგრძელებული და ვეღარ ახერხებს საპატრულო პოლიცია რეაგირებას, არა, ამიტომ გვაქვს ჩვენ კანონის აღსრულების პრობლემა. რაც შეეხება ავტომობილებს, დაუშვათ, რომლებიც ვერ გაივლიან და მათი მომავალი არის სრულიად გუნდოვანი, ჩვენ ქვეყანაში არ მოქმედებს რეგისტრაციიდან მოხსნის სისტემა, ანუ მაგალითად ჩვენ რომ ვიცით, რომ არის 1,200,000-ზე მეტი ავტომობილი რეგისტრირებული დღევანდელი მონაცემებით, არ ვიცით რამდენი ავტომობილია გზაზე, იმიტომ რომ დღემდე ვერ მივახციეთ იმას, რომელიც წესთან უნდა იყოს რთული. ძალიან ბევრი ავტომობილი იშლება საქართველოში ჩამოყვანის შემდეგ, რეგისტრაციის შემდეგ ხდება მათი დაშლა და შესაბამისად დაშლის მდგომარეობაში მათი რეალიზება, შესაბამისად არ ვიცით, როგორც თქვენ თქვით, ზუსტი რაოდენობა. არ ვიცით, ბევრმა გააჩერა, შეიძლება გადაავდო, თქვენი თქმის არ იყოს ჯარჩი ჩააბარა და ეს ავტომობილები რეგისტრაციაში ყავს აყვანილი, ამიტომ როდესაც რაღაცა რეფორმას გეგმავთ, ხო, ესეც მოსაწესრიგებელი საკითხი იყო, მაგრამ ტექ ინსპექტირებასთან დაკავშირებით ყველაზე მთავარი, რადგან ჩვენ გული გწდება ეხლა და ფიქრობთ, რომ მოკლე პერიოდში რაღაც გამოსავალი ვიპოვოთ და შესაბამის უწყებებს რეკომენდაციებს მივცეთ, ეს არის კანონის აღსრულება. თუ კანონის აღსრულების ბერკეტები
არ იქნება ახალი დახვეწილი და ეს არ აღსრულდება, მაშინ უნდა ჩავთვალოთ, რომ ის, რაც ყველა უნდა გავიაროთ 1 იანვრიდან, საყოველთაო, ასე რომ ვთქვათ, და 1 ოქტომბრიდან იცით, რომ 3-დან მეტი ვისაც აქვს რა ვიღან უნდა გაიაროს, ეს ჩავარდება უბრალოდ. არ აღმოჩნდებით ზად და ეს 1 იანვარიც უკვე მოვიდა ხო რა, აღარჩა. ამიტომ ზატყოფნა ტემპები არის ძალიან დაბალი, შესაბამისი უწყებების და სამწუხაროდ მენეჯმენტის პრობლემა გვაქვს. იმიტომ ვინ არის ამაზე პასუხისმგებელი კონკრეტული პირი? აი თქვენ დასვათ ახლა შეკითხვა და მე რომ გითხოთ, რომ ვინ არის აი ყველაფრის მენეჯერი ან ამ პროცესების ხელმძღვანელი? ანუ გამხედველი ან თუნდაც ეკონომიკის სამინისტრო, აი ასე. დიახ, კომენსას პირდაპირ ნიშნობით ეს ყველაფერი არ ეხება. თქვენ თქვით, რომ აქამდე ტექნიკურ დათვალიერება რა ავტომობილებს გაიარა, პრინციპში ჩავარდა. ჩვენ ესეთ ინფორმაცია არ ქონდა მანამდე სამწუხაროდ. ნუ თითქოს რაღაც 10% იყო იმ ავტომობილების, რომლის გამოსწორება არის შესაძლებელი. ოფიციალურად ჩავარდა დაახლოებით 15%-ია. ეს ოფიციალურად რა ჩავარდა, მაგრამ მე გეუბნებით, ვინც გაიარა და ნებართვა მიიღო, რომ გამართული სატრანსპორტო საშუალებაა, იმას ჩვენ ხედავთ გზაზე, რომ ბოლავს. იმას ჩვენ ხედავთ გზაზე, რომ არ არის წყობში. ამას გულისხმობ მე ამ შემთხვევაში ჩავარდაში, რომ თვითონ პროცესი ჩავარდა. თუმცა აქვე თქვენს გექნებათ ალბათ ეს ინფორმაცია, მე როცა ამ რეგულაციებს კითხულობდი, იქ წერია, რომ 30-დღიანი გამოსასწორებელი ვადის შიგნით ამ ავტომობილებს არ ეკრძალებათ ქუჩებზე მოძრაობა და შესაძლოა ის ავტომობილები, რომლებიც ბოლავენ, ჯერ კიდევ აქვთ გამოსასწორებელი ვადა. ის 30 დღე. ჩვენ რა ინფორმაციაც გვაქვს, ეს სხვა ინფორმაცია 30 დღესაც გაცდენილია და ძალიან მეზე საერთოდ ინფორმაცია გვაქვს, რომ არც მისულან, მიუხედავად იმისა, რომ მათი ვადებიც გასულიანი ხო, იგივე ხა თბილისის შემთხვევაში, გდანის მიმდებარე ტერიტორიაზე, ელიავას მიმდებარე ტერიტორიაზე, უბრალოდ შესაბამის სამსახურის წარმომადგენლობა რო გაიაროს ყველაფერს დათლად ნახავს ხო, იგივე საქალაქთაშორისო მიკროავტობუსები ხო, რომელიც ის ავტომობილები, რომლებმაც ახლა გაიარეს დათვალიერება და პროცესში არიან, ეს არის აი არსებული ავტომობილების რაოდენობის 1.2 მილიონი მეტია, როგორც თქვენ აღნიშნეთ, ძალიან მცირე ნაწილი, ან 2019 წლიდან დაიწყება. როგორი არის თქვენი მოლოდინი აი მცირე გაბარიტიანი ავტომობილები, რომლებიც ყოველდღიურ მოხმარებაში არიან, უფრო ცუდ მდგომარეობაში არიან, ხო? ანუ როგორია თქვენი მოლოდინი, რა გველოდება მერე? შესაძლოა ძალიან დიდი ნაწილი საერთოდ აღარ ექვემდებარებოდეს ტექნიკას. კიდევ უფრო მეტად ხარ პესიმისტურად განწყობილი. ანუ მოხმარებაში ჩააგდებს ეს მოქალაქეებსაც სახელმწიფოსაც. იმდენად რამდენადაც თქვენაირი სურვილი ზუსტად, აი ანალოგიურად წარმოიდგეთ, რომ ასე უჭერდით ხარ ჩვენ ამ პროცესს და ახლაც უჭერთ და მიგვაჩნია, რომ ევროკავშირის ქვეყნებში როცა ეს დაინერგა, ხო, დაინერგა, იმიტომ რომ ეს ერთ-ერთი გამოსავალია გარემოს გაჯანსაღებისთვის, ავტოსაგზაო შემთხვევების შემცირებისთვის და ასე შემდეგ. აი ეს ჩემი პესიმიზმი გამოიწვია ზუსტად კანონის აღსრულებით. თქვენ რომ ნახოთ ჩვენი ეს კონკრეტული დაწერილი ეს რეგლამენტი და 1000 მოთხოვნა, ხო, რაც არის და გარემოს გაუმჯობესების პროგრამები და ასე შემდეგ. იფიქრებთ, რომ ცხოვრობთ სტოკჰოლმში. მარტო. და რეალურად ჩვენ ხე ფუცელებზე არის ყველაფერი კარგად, ну მეტნაკლებად იქაც შეიძლება იყოს რაღაც ხარვეზე იდეალური ქვეყნებში იყოს, მაგრამ ამასთან შედარებით რაც ფუცელზე გვაქვს, ცხოვრობთ სრულ, რა ვიცი, кошмарში. დიახ, თქვენ ამბობთ, ცხოვრობთ სრულ кошмарში. რატო ვარ ამ შედეგში? ამიტომ 1 იანვრიდან თქვენი კითხვა რაც იყო, ანალოგიური პროცესი იქნება, არაფერი განსხვავებული, იმიტომ რომ არაფერი შეცვლილა. თქვენ ბრძანეთ, რომ კორუფციის რისკი არის დაბალი. რისკი დაბალია, იმიტომ რომ ელექტრონული პროგრამებია. თაღლიკობა, მაგალითად, იგივე ჩვენთვის ის მიჭამთ. დიახ, ისმენთ. ჩვენი სრულიად გაუგებარია, მაგალითად, ერთი პროცესი, როდესაც ზღოლები, აი მაგალითად, ინსპექტირების ცენტრების თანამშრომლები მე მეუბნებია, რომ მოვიდა გამონაბოლქვი არ ქონდა. და მეორე დღეს აქვს, ხო, ჩვენ ხედავთ. აი ეს რა პროცესია და ნუ გავცელდა ინფორმაცია, რომ საწოლში ურევენ რაღაცებს ზღოლები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამიტომ სახელმწიფო უნდა ყოფილიყო უფრო მზად. თუნდაც აი ესეთ თაღლითობებს. დიახ, სახელმწიფო ახსენეთ და საინტერესოა, ბატონო დავით,
გვაქვს აღებული ევროკავშირის ასოცირების ხელშეკრულებაში ეს ვალდებულება. საინტერესოა სხვა ქვეყნის მაგალითები, რამდენად მეტყველებს იმაზე, რომ იქაც ცუდად დაიწყო და შემდეგ ამ ყველაფერს მოყვა შედეგი და ასე შემდეგ. რამდენად ითვალისწინებს ჩვენი მთავრობა სხვა ქვეყნის გამოცდილებებს და თქვენ როგორც ამ საქმეში ჩახედილ პიროვნებას, რამდენად გაქვთ რეკომენდაციები მთავრობის მიმართ და რამდენად იზიარებენ ისინი ამ ყველაფერს. ბატონ დავით, აქვე დავამატებ კითხვას, თუ შეიძლება გიგას კითხვას. ბენზინი ახსენეთ თქვენ, უხარისხო ბენზინი. ჩვენ გამოკითხვაში ერთ-ერთმა მოქალაქემ ახსენა, რომ ეს გამონაბოლქვი არ არის მხოლოდ ავტომობილის ბრალიო, ეს უხარისხო ბენზინის ბრალიც არისო. ანუ თვლით თუ არა, რომ სახელმწიფო პარალელურად იმისა, რომ ტექნიკურ დათვალიერებას აკეთებს და ხარისხს ამოწმებს ავტომობილების, ბენზინის საწვავის ხარისხზეც უნდა იზრუნოს, რომ ეს ავტომობილები შეინარჩუნონ მფლობელებმა ვარგისიანად. კი, გამერთიანებ თქვენ ორივე შეკითხვას და პუნქტობრივად ჩამოთვლი რა არის გასაკეთებელი და ჩვენ შევაჯამებული ევროკავშირის ქვეყნებში. პირველი, სახელმწიფოს უნდა კონდეს პროგრამა ავტოპარკის განახლების და ავტომობილების რაოდენობის შემცირების. ეს უნდა იყოს სახელმწიფო დონის პროგრამა. შემცირება არ უნდა მოხდეს მათრახით და უნდა მოხდეს საზოგადოებაზე ალტერნატივის შეთავაზებით, ანუ გამართული საზოგადოებრივი ტრანსპორტით, ახალი ავტობუსებით, ვენის შემთხვევაში მეტრო შემადგენლობის დამატებითაც, თქვენ შემთხვევაში ახალი ავტობუსების გამართვით და ავტოპარკის განახლებით, რაც ძალიან ძიმეთ და ნელა მიმდინარეობს და არ არის ელემენტარული საზოგადოებრივი ტრანსპორტის საკმარისი. ავტოპარკის განახლებას რაც შეეხება, ანუ კერძო ავტომობილების, ჩვენი გამბაჟების სისტემა არის უკუღმა მოწყობილი. ერთი წლის და ორი წლის ავტომობილის გამბაჟება უფრო ძვირი ჯდება, ვიდრე 7-8 წლის ავტომობილის და ჩვენ ეს ერთხელ გვითქვამს და 100 ავტოპარკის განახლების ხელშეწყობას არ ხდება არც ერთ ქვეყანაში. ამასთან უნდა ერთოდეს, რა თქმა უნდა, პროცესი, რომ ასე ვთქვათ, სრულყოფილად წარიმართოს საწვავის ხარისხის საკითხი, ეს მესამე საკითხი რა უცილებად უნდა ვთქვათ. ჩვენ ვიცით, რომ იმპორტი ხდება, ну ზეპირ სიტყვერად ვიცით და გარემოს დაცვის სამინისტრო აც უკვე სოფლის მეურნეობისა და გარემოს დაცვის გეუბნება, რომ მე ვამოწმებ, მაგრამ როცა ვითხოვთ ჩვენ, აი როგორ ამოწმებ, რა სისტემა მუშაობს, რა სტრუქტურა გაქვთ, მითუმეტეს თავარი პრობლემა არ არის იმპორტის დროს, ბენზინის საწვავზე მაგალითად, ხო? იმიტომ რომ აუზებში სადაც ხდება ამ ბენზინების მოთავსება, უკვე სადისტრიბუციო ქსელს გულისხმობ, ხო? გასამართ სადგურებს სადაც დიდ აუზებში ამოწმებენ, წოლობით არის ეცხება ეს აუზები და ჩვენ საბოლოო ჩასმის დროს ეს ირევა და საბოლოო ჩვენ ავტომობილში ვასხავთ უკვე დაბინძურებულ, დალექილ ბენზინს და ალბათ ძალიან ბევრს გექნება ჩვენ ჩნეული, ვინც ახალ ავტომობილს შეიძეს და აქ ერთი კვირის სიარულის შემდეგ ჩექს რო ანთებს ხოლმე. კი ბატონო. შეიძლება ასე. ზუსტად ამიტომ ვასხავთ დაბინძურებულ ბენზინს, იმიტომ რომ არ არის შემოწმების სისტემა, რომელიც აიძულებს სადისტრიბუციო კომპანიებს, ავტოგასამართ სადგურებს, რომ გაწმინდონეს და ჩვენ მოგვაწოდოს სუფთა, ასე ვთქვათ, საწვავი. ანუ ხედვა მთლიანად, აი რაც ტექინსპექტირებას უნდა მოყოლოდა, ხო, ეს ყველაფერი და პლუს კანონის აღსრულება, რა თქმა უნდა, ეს უმნიშვნელოვანესი ამბავია, იმიტომ რომ პრაქტიკულად ჩავარდება მთელი ეს კარგი პროცესი. აი ეს ერთობლიობა ამ საკითხების, ხო, ანუ ჰაერის გაჯანსაღება ამ შემთხვევაში, რომ ჰაერის ტრანსპორტის 72%, ანუ ჰაერის დაბინძურების წილი მოდის ტექნიკურად გაუმართავს სატრანსპორტო საშუალებებს, ანუ ყველაზე დიდი წილი. ამიტომ ეხა ამერიკელი საუბრობდა, ხო, თქვენთან? თქვენთან ინდუსტრიებით ეხა გაბედნიერებული ხალხი არ ვართო, მაგაზებიდან სატრანსპორტო საშუალებების 72%. კომპლექსური სამუშაოა, ბატონ დავით, ჩასატარებელი, როგორც თქვენ თვითონაც. ძალიან დიდი პრობლემა. ფაქტი, რომ დაიწყო ინსპექტირება, მე ვფიქრობ, რომ მაინც პოზიტიურად უნდა შევაფასოთ, იმიტომ რომ რაღაც კარგი შედეგი მაინც მოყვება ამას. კი, რა თქმა უნდა, მაგრამ ნახეთ როგორი რაღაცა არის, თუ საერთოდ ძღოლის ფსიქოლოგია ისეთი არის. ჩვენ ავტო მფლობელებს კიდე გვაქვს ჩვენი ფსიქოლოგიური მომენტები. როდესაც ჩვენ ვამჩნევთ, რომ სადღაც რაღაც კონტროლი არ არის, ან ეს კონტროლი არის ცუდად, ხო? იმავე წუთს ჩვენ გვიჩნდება რაღაცა სურვილები, რომ აღარ დავექმნებაროთ იმ კანონებს. ასე ვართ, ეს არის ცოტა ჩვენი რეგიონი. თუმცა მოქალაქეობრივი პოზიციის ამაღლება, როგორც ახლა თქვენ ახსენეთ, არის ძალიან მნიშვნელოვანი. მოკლედ, იმედი დავიტოვოთ. დიახ, მოქალაქეობრივი პოზიციის ამაღლება ჩვენ მაგალითად ტექნიკური ინსპექტირების დროს ხელისუფლებას ვეუბნებოდ შესაბამის სტრუქტურებს, რომ ცნობიერების ამაღლების მიზნით უმნიშვნელოვანესია, რომ თქვენ აწარმოოთ კამპანია, ეს რგოლების სახით იგულისხმებოდა, რამდენი დაავადება მომატებული, ხო, ალერგი
იული სიმსიონური მოსისარტა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და ამის მიზეზები ახსენოთ. იმიტომ რომ ჩვენ დავათვიცნობიერეთ, რომ ხელისუფლება კი არ გვემძვის, როდესაც ტექნისპექტირებას ხოლს და ავტომობილებს კი არ გვართმევს, სინამდვილეში გვეხმარება იმაში, რომ უფრო დიდხანს ვიცოცხლოთ ჩვენი ოჯახის წევრები. მოდი ბალონ დავით ამ თემაზე შეგვილია ჩვენ დაწმუნებული ვარ უსასრულოდ ვისაუბროთ, მაგრამ სამწუხაროდ ჩვენი ქრონომეტრაჟი არ გვაძლევს ამის დროს აუცილებლად ჩვენი გადაცემა დაწყოს. და ესე იმედად ვიყოთ და შემდგომ უკვე მე ფიქრობ ბათუმში სტუმრობას და გესტუმრებით. აუცილებლად მოგიწევთ ჩვენთან გადაცემაში. ძალიან დიდი მადლობა ბატონო დავით. დავით მესხიშვილი ტრანსპორტისა და გზების ასოციაციის თავმჯდომარე იყო ჩვენი სტუმარი. მარია მეცაც დავამატეთ თუ შეიძლება. ძალიან ბევრი პრობლემა ჩამოთვალა, რაც არის მოსაგვარებელი და რაც ჯაჭურად არის გადაგმული ერთმანეთზე. ეს ისეთ ამ პროექტს ეხებოდა, რომ ზუსტად მოქალაქეთა ჩართულობის გაზრდა ამ მნიშვნელოვანი იმ კუთხით, რომ მეტი ინფორმაცია გადაიღოს. ყველაზე მნიშვნელოვანი არის ის, რომ ვიღაც არ უნდა გავალდებულებდეს, რომ რაღაც გავაკეთოთ, თუნდაც ასოცირების შეთანხმება არ უნდა გავალდებულებდეს, რომ მანქანები გამართული გყავდეს. მოქალაქებიც უნდა ვიყოთ აქტიურად ჩართულები ამაში. ხო, მაგრამ არა, მართ ცალკე სახელმწიფო არ ცალკე აღებული მოქალაქეები არ ვართ დავნაშავეში, ამაში ვართ ორივე ერთად დავნაშავეში, შესაბამისად ეს ყველაფერი ორივე ერთად სტანდარტში უნდა გავასწოროთ. ბოლოს შემაჯამებლად ვიტყვი მძღოლების აყურადღებოდ, რომ ეს პროცესი საკმაოდ მკაცრად გაგრძელდება, აუცილებელია ყველა ავტომობილის მფლობელმა მიიყვანოს საკუთარი ავტომობილი ტექნიკური დათვალიერებისთვის. წინააღმდეგ შემთხვევაში საკმაოდ დიდი ჯარიმები იქნება ტექნიკური დათვალიერების გადასახადის მიღმა კიდევ, რომელიც საბოლოო ჯამში 6 თვემდე მართვის მოწვევის ჩამორთვევით სრულდება, ასე რომ მემგონი გამოკაცრია სარჯელის ფულადი ხევაც. კაცრია. ძალიან დიდი მადლობა, რომ ჩვენ მაყურებელს შევახსენებთ, რომ ჩვენი სტუმარი იყო მარი ბულკოძე, ჟურნალისტი სახელმწიფო და აჭარის ტელევიზიის კიდევ ერთი პროექტის მოქალაქეთა ჩართულობის გაზრდა ასოცირების ხელშეკრულების პროცესში. აი ამ პროექტის ფარგლებში იყავით, ჩვენ გემშვიდობებით, ძალიან დიდი მადლობა.